ვაიმე არა, ძალიან გთხოვთ რა, ძალიან გთხოვთ ეხლა დაგვტოვეთ. არა, ძალიან გთხოვთ. დაგვტოვეთ. გეუბნებით ეხლა, ეს არის ტყუილი, ყველაფერი არის ტყუილი. საიდან მოიტანეთ რომ მე რაიმე ბიზნესს ვაკონტროლებ ამიერკავკასიაში? მით უმეტ, ძალიან გთხოვთ ნუ მაწყვეტინებთ, მით უმეტეს ბლოკნოტების და სტეპლერების. ბატონო ბაღდანი, კი, მაგრამ თქვენი ინტერვიუ ვნახეთ ჟურნალში. ძალიან გთხოვთ, არ მინდა რა. არ მინდა, ვთქვი მე არაფერი არ, ყველაფერი არის ტყუილი. ძალიან დიდი მადლობა. ნუ ძალიან გთხოვთ რა, არა, არ შემიძლია. ერთი წუთით, ერთ წუთს თუ შეიძლება, ექნები ის მაინც გვიტყვი, ჩვენ როგორც ვიცით, თქვენი მეზობელია სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრი ბატონი ირაკლი ჩხეიძე. დიახ, ის ხომ არ არის ამ საქმეში გარეული? ან იქნებ თქვენ გვითხრათ სად არის ეს 10,000-ობით ცხვარი? ვაიმე, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მართლა არ ვარ საქმეში ჩახედული. ძალიან გთხოვთ, დაგვტოვეთ ეხლა რა. დიდი მადლობა. ნახვამდის, არა, არ შეიძლება, არც ერთი წუთი, ძალიან გთხოვთ. სად გაქვთ რა ის 10,000-ობით ცხვარი? ვახოსთან ხართ ხო? ბატონო ირაკლი, კიდევ რამდენი ცხვარი გყავთ სახლში დაყვარილი? ვინ? ვინ? ერთი წუთი. მე ნუ იღებ. ბატონო ირაკლი, რამდენი ცხვარი სად არის დანარჩენი 30,000? ვინ ცხვარი? როგორ გეკადრებ? რა ცხვარი გენაცვალე? გამოვედი, ეზოში ძაღლი უნდა გავასეირნო. როგორ ჩაბა ჩაბა.